ბევრი ვიარეთ თუ ცოტა ვიარეთ, როგორც იქნა ამოვედით ვარძიაში. მოკლედ თბილისიდან გამოვედით 10 საათზე დილით, გზა შეგვეშალა და ჩავედით ზესტაფონში, ძალიან გაიწელა გზა, იმიტომ რომ სადღაც ზესტაფონთან ყოფილა, არ ვიცი სოფელი, არ ვიცი ტაძარი, იგივე სახელწოდების შეიძლება აქაც ვცდები, დამიწერეთ კომენტარებში და როგორც იქნა ამოვედით და საოცარია, სილამაზეა, მაგრამ ძალიან დავიღალეთ ამ გზაში. სასაცილოა ის, რომ შროშაში რო გავაჩერეთ და რაღაცეები ვიყიდეთ, მაშინაც ვერ მივხვდით, რომ გზა აგვებდა. ვინც არ ხართ მაგარ ფორმაში, გირჩევთ, რომ დამხმარე წამოიყვანოთ, იმიტომ რომ ფეხები მიგანკალებს უკვე, იმდენად ბევრი კიბია და ვიწრო გვირაბი. ესე იგი, ვისაც კლაუსტროფობია აქვს, ცოტა გაუჭირდება. დავბერდი, ბებიკო. ადრე უნდა მოვსულიყავი მე აქ. ჭექაკუხილი. ყველა ქართველი და რა თქმა უნდა უცხოელი უნდა ამოვიდეს აი ამ სილამაზის სანახავად.